პანდემიამ აჩვენა, რომ ელექტრონული კომერციის გამოყენება ყველა და ნებისმიერი კომპანიისთვის აუცილებელია, სულ მცირე დამატებითი ინსტრუმენტი არის შესაძლებლობის პროდუქციის თუ მომსახურების მომხმარებლამდე მისატანად. შესაძლებლობის გამოყენება ზოგისთვის შედარებით მარტივად ასათვისებელი და ბევრისთვის საკმაოდ რთული პროცესი აღმოჩნდა. გამოწვევების საპასუხოდ კი სავაჭრო-სამრეწველო ყველა მეწარმეებს და ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს ტრენინგში მონაწილეობას თავაზობს, რომელიც პროდუქციის ინტერნეტით უფრო მასშტაბური გაყიდვების შესაძლებლობას და უნარების ათვისებას უზრუნველყოფს. ვისთვის და რა პრინციპით იქნება ამ უნარების გაზიარება ხელმისაწვდომი, ამაზე ვიცხოვებს ნინო სუქნიძესთან, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დაინიშნა სავაჭრო-სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტი და პირველ რიგში გილოცავთ. მიხარია, რომ განახლებული სტატუსით ხართ საქმიან დილას ეთერში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოდით ამ შეთავაზებით დავიწყოთ საუბარი. მიხვდათ ისე, რომ კითხვები სხვა თემებზეც მექნება. როგორ იდენტიფიცირდა ამ დრო ტრენინგების სერია უნდა ყოფილიყო მაინცდამაინც ამ საკითხზე, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება და რამდენად შეიძლება, რომ პროდუქტის იქნება ეს თუ მომსახურების თუ სხვადასხვა ბიზნეს წარმოადგენლებს ერთი და იგივე თქვათ პრინციპის მიხედვით ერთსა და იმავე ტრენინგზე მათთვის სასურველი ინფორმაციის მიღება შეძლო. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ამ თემაზე სასაუბროდ მომიწვიეთ. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ეს მოხდა კვლევის შედეგად. ანუ 2020 წელს პალატამ ჩაატარა ორი კვლევა, ერთი უფრო მცირე მასშტაბის და მეორე ფაქტორად მთელი წევრების მონაწილეობით, რამაც აჩვენა ძირითადი საჭიროებები, ასე ვთქვათ, ამ ლოკდაუნის პირობებში და ლოკდაუნის შემდეგ მცირე და საშუალო მეწარმეების. ამ საჭიროებებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ელექტრონული კომერციის ცოტნა. ეს საჭიროება, მინდა გითხრათ, რომ მანამდეც არსებობდა, უბრალოდ კოვიდმა რა თქმა უნდა დააჩქარა, ასე ვთქვათ, ამ საჭიროების ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. იქამდე თუ ეს იყო დამატებითი რესურსი, დღეს ერთადერთ რესურსად შეიძლება რომ განვიხილოთ. ასე ვთქვათ, დაკეტილი მაღაზიების პირობებში, რა თქმა უნდა, ეს არის როგორც მომხმარებლებისთვის, ასევე საშუალო და მცირე მეწარმეებისთვის ერთადერთი გზა ერთმანეთთან კომუნიკაციის, ამიტომ ეს საჭიროება გახდა ძალიან მნიშვნელოვანი ბუნებრივია საშუალო და მცირე მეწარმეებისთვის. ეს ტრენინგი ჩატარდება ყველა მსურველისთვის, ხო შეიძლება არა მხოლოდ პალატის წევრებისთვის. არის 4-დღიანი კურსი, რომელიც ფარავს ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებს, ასე ვთქვათ, ყველა დონის მომხმარებლისთვის. აქ არის საუბარი სხვადასხვა პლატფორმის გამოყენების სწავლებაზე, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო, მაგალითად ეს შეიძლება იყოს Amazon-ი, Etsy, ასევე იყოს Vendu, Extrajit და ასე შემდეგ, საკუთარი ვებსაიტის, ასე ვთქვათ, მართვის და საკუთარი Facebook გვერდის შექმნის და მართვის სწავლება ხდება ამ პროცესში. ასევე ონლაინ რეკლამა როგორ გააკეთონ მეწარმეებმა, ციფრული მარკეტინგის სხვადასხვა საშუალებებზე იქნება საუბარი, გაყიდვის შემთხვევაში მიწოდების საშუალებებზე, ასევე გადახდის სხვადასხვა მეთოდებზე, ანუ მთელ სრულ ციკლს, ასე ვთქვათ, მოიცავს იმ საკითხების, რომელიც დაჭირდება მცირე და საშუალო მეწარმეს იმის რომ მიაღწიოს მომხმარებლობა. ხო, რეალურად შეიძლება მომხმარებლისათვის დაახლოებით წარმოსადგენია შეიძლება იყოს როგორ მიდის მასთან პროდუქტი და ასეთივე წარმოდგენა შეიძლება ქონდეს მეწარმეს, რომელსაც ამ დრომდე არ ქონია შეხება ამ მიმართულებასთან. ვინ უზრუნველყოფს ამ ინფორმაციის გადაცემას ამ 4 დღის განმავლობაში? რა არის სარეგისტრაციო საჭიროება და ტექნიკურ დეტალებშიც გავარკვიოთ ჩვენი მაყურებელი იმისთვის, რომ მათ სურვილი შემთხვევაში რეალურად მიიღონ ეს ინფორმაცია. აქვე გეტყვით, რომ სულ 2 დღეა რაც გამოცხადდა ეს ტრენინგი და ინტერესი ძალიან დიდია, უკვე 300 მეწარმე რეგისტრებული, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ კვლევის, ასე ვთქვათ, მართებულობას, რომ ეს ხონდა ძალიან მაღალია, ძალიან საჭიროა კი და ხას უსვამ, რომ ეს არ არის დროებითი, იმიტომ რომ ეს მომავალში გაგრძელდება, მომავალში საჭირო იქნება და თუ თქვათ რაღაცა მსურველების გარკვეულ რაოდენობას დასაწყისში და პირველ ეტაპზე ვერ დავაკმაყოფილებთ ამ გაზრდილი რაოდენობის გამო, პალატა ამ საქმიანობას გააგრძელებს აი ამ საჭიროებიდან გამომდინარე. ესე იგი, პირველი ორი თვის განმავლობაში ეს პირველი ნაკადი დაიფარება, ძალიან საინტერესო კითხვა, ვინ ატარებს ამ ტრენინგს, ასე ვთქვათ, მდგრადი რო ყოფილიყო ეს პროცესი, ამის გამო პალატამ მოამზადა საკუთარი თანამშრომლები, ანუ 12 ადამიანი, რომელმაც გაიარა ეგრეთ წოდებული TOT პროგრამა და ასე ვთქვათ, ამ სფეროს სპეციალისტების მიერ მომზადდა ეს ხალხი და ეს თანამშრომლები ჩაუტარებენ უკვე ტრენინგს საშუალო და მცირე მეწარმეებს. კიდე რამ მკითხეთ, ხო, ტექნიკურ დეტალებს. ტექნიკურ დეტალებთან დაკავშირებით უნდა ეწვიოთ პალატის ან Facebook გვერდს ან web გვერდს, სადაც მითითებული ასევე საკონტაქტო ინფორმაცია, როგორც მეილი, ასევე ტელეფონი, ნებისმიერ კითხვის შემთხვევაში შეგიძლიათ დაუკავშიროთ. და თქვენ ახსენეთ, რომ არ არის აუცილებელი იყოს პალატის წევრი, ეს წარმოდგენილი, რომელიც ამ პლატფორმაზე დარეგისტრირდება და შესაბამისად ამ უნარებს მიიღებს.
საზოგადოებად ახსენეთ, რომ და შეიძლება ვთქვათ, მენტორინგი გაგრძელდეს, მითუმეტეს თუ ისინი თქვენი თანამშრომლები არიან, ვინც ერთგვარად ამ 4 დღის განმავლობაში ცოდნის და ინფორმაციის გადაცემას უზრუნველყოფს, რომ უკვე პრაქტიკაში გამოყენების შემთხვევაში დამატებით გაჩენილ კითხვები, რაც მოდი ვთქვათ, რომ ყველას თუ კი ვინმეს რამე ვთქვათ გვიცდია ახლიდან, პრაქტიკაში გამოდის ხომ უფრო მეტი კითხვა ჩნდება. აი, რამდენად შესაძლებელი არის ეს ინტერაქცია გაგრძელდეს და ამ 4 დღიანი ვთქვათ ტრენინგების შედეგი არის უბრალოდ ინფორმაციის გადაცემა თუ მათ შორის პრაქტიკული სამუშაო. ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა, მე გამომჩნდა ამიტომ დიდი მადლობა რომ კითხეთ. ეს არის ძალიან პრაქტიკული კურსი, ამ კურსის ღირებულება სწორედ ამაშია, რომ ანუ მთელი კურსის განმავლობაში მეწარმეები უშუალოდ ასე ვთქვათ ჰენდზონ ასე პრაქტიკის გამოყენებით შეძლებენ ამ უნარების დაუფლებას. რადგან პალატის თანამშრომლები არიან ჩართული, რა თქმა უნდა, მათთან წვდომა მეწარმეებს ისაც ყოველთვის აქვთ. ამ კურსის განმავლობაში დარწმუნებული ვარ, მათ საჭირო ყველა საკითხი დაიფარება, თუ არა და ბუნებრივია რომ კითხების პასუხიც უზრუნველყოფილი იქნება პალატის თანამშრომლების მხრიდან. როგორ ფიქრობთ, საჭირო იქნება ვთქვათ მიმართულებების მიხედვით დაყოფა მონაწილეთა ჯგუფების, რომ ვისაც ვთქვათ აინტერესებს საერთაშორისო პლატფორმების გამოყენება ამ 300 და მის ახლა რეგისტრირებულ ვთქვათ 100 ამ მიმართულებაზე გადაერთოს და მათთან იყოს სამუშაო და სხვა დანარჩენები ვთქვათ ადგილობრივი პლატფორმების გამოყენება. ჯერჯერობით ჩემი ინფორმაციით ასეთი კლასიფიკაცია არ მომხდარა, ალბათ პირველი კურსი უკვე გამოავლენ სამი საჭიროებას და შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ პალატის თანამშრომლები იმუშაობენ უკვე ამის დახვეწაზე, თუ ამის საჭიროება გამოვლინდა და ამ ეტაპისთვის საკმაოდ ისეთი ყოვლის მომცველი კურსია და ყველას თემას მოიცავს, თუმცა თქვენ მართალი დანდებით შეიძლება საჭიროებამ ასე ვთქვათ გვაჩვენოს, რომ აუცილებელი იყოს მათ დაყოფა. თქვენ ახსენეთ კვლევა, რომ მიხვდეთ და იდენტიფიკაცია მოხდა, რომ ეს საჭიროებად გას. კიდევ თუ შეგვიძლია ამ კვლევიდანაც კითხოთ, დღეს პალატაში ვთქვათ თქვენი წევრების მხრიდან რა წილი იყენებს ამ პლატფორმას და რა წილი იყო ისეთი, ვინც არ იყენებს და სხვა რა საჭიროებები არის მათი მხრიდან? სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ მაქვს, შეიძლება მისვლალი რომ ახალი მოსული მოს რამდენიმე დღეა, ანუ ამ მომენტისთვის რამდენად ხდება ამის გამოყენება, ეს არ ვიცი, თუმცა ის ფაქტი, რომ ასეთი დიდი მოთხოვნა, მე მაფიქრებინებს, რომ რომც იყენებდნენ ამ პლატფორმას, ძალიან ჭირდებათ ამ უნარების დახვეწა და ალბათ, ასე ვთქვათ, არ ყოფნით ის ინფორმაცია, რომელიც აქვთ, ანუ ამ დასნის გაკეთება ცალსახად შესაძლებელია ამ კვლევის შედეგების მიხედვით. ეს შემიძლია რაც გითხრათ ამ დაპირებით. მე გეკითხოთ მაშინ იმ ფონზე, რომ ახალი პოსტი არის თქვენთვის ამ მიმართულებით და თავისთავად პალატის გეგმებზე 2021 წელს. რა მიმართულებები თვლით რომ არის დღეს პრიორიტეტული იმ ფონზე, რომ პანდემია გამოწვევების ჩამოთვლას სრულად აკორექტირებს და გაქვთ ალბათ გარკვეული ხედვა რა იქნება წელს თქვენთვის, თქვენი წევრებისათვის და ეკონომიკისთვის დასახმარებელი თქვათ თავი მიმართულებები? პირველ რიგში, ну, რა თქმა უნდა, ზოგადად ჩვენი წევრების სურვილი არის ბიზნეს და ეკონომიკის მალე გახსნა, ისე როგორც ყველასი, ბუნებრივია იმ წესების და რეგულაციების დაცვით, რომელსაც სახელმწიფო დაადგენს, მაგრამ გახსნა. ეს არის პირველი გამოწვევა და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც რა მიმართულებითაც ბუნებრივია, როგორც პალატა, ასევე სხვა ბიზნეს ასოციაციები მუშაობენ. ამ კვლევის და ზოგადად საჭიროების კვლევის შედეგად ძალიან და ჩემ ასე ვთქვათ ფოკუსი რაც იქნება ამ მიმართულებით არის ის, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია იმ კომიტეტების მეშვეობით, რომელიც პალატაში არსებობს, მათ შორის იურიდიული კომიტეტი, რომელსაც მე ალბათ ძირთად ვიმუშავებ ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, მათ ასე ვთქვათ წევრებს სიახლეები, ის მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც კანონმდებლობაში შედის, რომელიც მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში აისახება. მაგალითად, ეს ცვლილებები შეიძლება იყოს შრომის კანონმდებლობაში შეტანილ ცვლილებები, რომელიც ეხება მაგალითად ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურებას და ასე შემდეგ, ახალი სამეწარმეო კანონმდებლობის ასე ვთქვათ შემოტანის შედეგად გამოწვეული ცვლილებები და ასე შემდეგ. ჩემი ფოკუსი ალბათ იქნება კიდე ასევე პროფესიიდან გამომდინარე სარვიტრაჟო ცენტრის საქმიანობა, რომელიც ფიქრობ, რომ საჭიროებს ცნობადობის ამაღლებას ქართულ საზოგადოებას და განსაკუთრებით მეწარმეთა შორის, იმიტომ რომ ეს არის დავის გადაჭრის სწრაფი და ეფექტური მექანიზმი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ იაფიც კი ბატონო, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არ არის საკმარცად ათვისებული ქართველ მეწარმეების მიერ. ეს არის რაღაცა დობის ნაკლებობის გამო, თუ ინფორმაციის არარსებობის გამო, თუ სხვა მოსაზრებების გამო ვფიქრობ, რომ ძალიან ასე ვთქვათ ბევრია სამუშაო ამ მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ პალატა და სხვა არბიტრაჟო ინსტიტუტები სამართლებრივად ბევრს მუშაობენ, კიდევ ბევრია გასაკეთებელი და მე შევეძებდი, რომ ეს პლატფორმა ამ მიმართულებითაც გამოვიყენო, სწორედ იმიტომ, რომ ვფიქრობ, რომ გადაჭრილი სასამართლოების ასე ვთქვათ სპეციალიზაციის არ არსებობს
უპირატესობების ფონზე ძალიან კარგი საშუალებაა განსაკუთრებით ამ რთულ პერიოდში დავების სწრაფად გადასაჭრელად და ორმხრივად მისაღები, ასე ვთქვათ, შედეგების მისაღებად. ჩემ პირადი ფოკუსი მაინც აი ეს იქნება სავარაუდოდ, ანუ იურიდიული კომიტეტის მუშაობა და საარბიტრაჟო ცენტრის მუშაობა და ამასთან დაკავშირებული ცნობიერების ამაღლება და ამას დაკავშირებული პროექტები. ბუნებრივია პალატას ბევრი სხვა გეგმაც აქვს 2021 წელს. გუშინდელი აქციიდან გამოყოლებდგან თქვენს ახსენდეს დავები უმეტესი ბიზნესებისათვის, რომლებიც იჯარას იხდიან, რომლებიც არ ფლობენ ქონებას, სადაც ბიზნეს საქმიანობას ახორციელებენ. დღეს ძალიან რთული ვითარება აქვთ, იმიტომ რომ რამდენიმე თვიანი გაჩერების შემდეგ არ აქვთ შესაძლებლობა გადაიხადონ თავისთავად მომსახურების საფასური ფართისა, სადაც საქმიანობას ახორციელებენ. ამ ტენდენციაზე კითხავ და ამ მიმართულებაზე რა შეიძლება იყოს გამოსავალი, იმიტომ რომ ნახეთ თავრობასთან მიმართ ფინანსთა სამუშნო პრინციპში შეცვალა გადასახადის სისტემა, როდესაც არ იბეგრება ამ შემთხვევაში ბიზნესმენი, ვიდრე არ მოხდება ანგარიშწორება. ანუ იყო რაღაცა ცვლილებები, რომელიც ერთგვარი შეღავათი ყოფილიყო, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ნახეთ, რომ აი ბაღების შემთხვევაში დახურვა მოუწიათ, საერთოდ გაუქმება, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ ხერხდება ხელშეკრულებაში რაიმე ტიპის კორექტირების შეტანა. პალატის წევრებს შორის რამდენად მძიმე დგას ეს საკითხი, რა გამოსავლები არსებობს თქვენი მხრიდან და არის თუ არა ეს საკითხები დღეს თქვენთვის ასევე აქტუალური? აქტუალურია რა თქმა უნდა ყველასთვის, მათ შორის პალატის წევრებისთვის და თქვენ ახლა განათლების სექტორი და ამ სექტორში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესეც ბიზნესია, ხო, ბუნებრივია. მე მგონი აქ ყველაზე დიდი ხსნა მხოლოდ ეკონომიკის გახსნა არის, ანუ და ამ ყველაფრის ამუშავება, ეს არის პირველი ნაბიჯი, რაც უნდა გადაიდგეს, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს ყველა შემთხვევაში პრობლემები გროვდება, რაც შეუძლებელია გაცვლას ბიუჯეტი, ან ბიუჯეტი, ან მეწარმეების არსებული განაზოგი თუ მიმდინარე შემოსავალი, ან ეს არის შეუძლებელი, ეს აუცილებლად უნდა გაიხსნას. გარდა ამისა, უკვე უშუალოდ ვთქვათ მეწარმეებს შორის დავებსაც შეხება, აქ ერთის მხრივ ბუნებრივია საჭიროა, რა თქვენ ისაუბრეთ, ანუ შეღავათები, რომელიც ორივე მხარეს დაეხმარება ამ რთული პერიოდის გადატანაში, თუმცა ამავე დროს აუცილებელია მეწარმეების შეთანხმება, იმიტომ რომ ეს ხელშეკრულებები როგორ წესი არ ფარავს, ასე ვთქვათ, ასეთი სირთულის პანდემიამ ამდულად, რომ ამ სიტუაციაში შევა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბევრი ხელშეკრულება საერთოდ არ ეხება და ზოგადად დაუძლეველი ძალის განმარტებაში კი არ შედიოდა პანდემია და ეპიდემია, ფორს მაჟორი გადატანა. ამიტომ ძალიან ბევრი შემთხვევა, როცა ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს, ვთქვათ, რა პერიოდით უნდა ჩაითვალოს ეს ფორს მაჟორი და რა პერიოდიდან არა, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მოლაპარაკების გარეშე და მეწარმეებს შორის დავების გადაჭრის გარეშე ეს საკითხი ვერ გვარდება, რაც არ უნდა გააკეთოს, ასე ვთქვათ, ბიუჯეტმა. ბიუჯეტმა ბუნებრივია უნდა შეძლოს ყველაფერი, რომ დაეხმაროს ამ მეწარმეებს ამ რთული პერიოდის გადატანაში, თუმცა აი ზუსტად ის დავა, რომელიც ეხება უშუალოდ ხელშეკრულების მოქმედებას, ეს მაინც კერძო პირებს შორის მიმდინარე დავა და ასე ვთქვათ, გადასაჭრელი საკითხია და აქ არის ზუსტად მნიშვნელოვანი ეს არბიტრაჟი, ისე როგორც მედიაცია ზოგიერთ შემთხვევაში და სწრაფი და ეფექტური დავის გადაჭრის სხვა საშუალებები, რომელიც აუცილებლად საჭიროა, რომ გამოიყენოს ბიზნესმა ამ რთულ პერიოდში. ასაც ბევრი საქმე ექნება სავაჭრო-სამრეწველო პარტიზე და ბევრი საინტერესო სიახლე დარწმუნებული ვარ, რომელსაც დიდი სიამოვნებით თქვენ თანეთ გაუზიარებთ ჩვენ საქმიან მაყურებელს განახლებულ ამბებს. მადლობა დიდი. ნინო სუქნიძე, სავაჭრო-სამრეწველო პარტიის ვიცე-პრეზიდენტი, გვსტუმრობდა საქმიან დილას ეთერში.